ვალუტებს უყურებ ირგვლივ, ისინი უარესად არიან და თეორიულად ესე შეგვიმოს. რომელი ვალუტა უარესად? თურქული. მანათი როგორ? მანათი სხვა შორის ისევისია. სომხური რა არის? დრამი. დრამი. აუ დრამი სასაცილო დღეში. აი ცუდი კი აქა გეცინება ისეთი კურსია. ჩვენ ამაზეც გვეცინება პრინციპში. სამლარად იყიდი 20000 დრამს. არა, მარა რაღაც შეიძლება მე. 20000 არა, მარა. მარა 5-6. მომიხარ ეხა დაუწყდი ციცილი თქო არა მომ. არა დაგვეღი მარა. ხო, ეხა ეს. იმ მომენტში გამეცინა მე რომ ხო, აბა იქ უნდა ყოფილიყავი კურსი. ეგეთი კურსია, იქ უნდა ყოფილიყავი. ათასები რო დამიბრუნა გამეცინა და.